ყველა დროის ყველაზე წარმატებული მუსიკოსის იუბილე მაგთი კლუბში ამ წუთებში ქართველი მუსიკოსები ლეგენდარული ბითლზის წევრის მაკარტნის 70 წლის იუბილეს აღნიშნავენ. ამ თარიღთან დაკავშირებით ბაკურ სულაკაურის გამომცემლობამ ბითლზის ბიოგრაფიის ამსახველი წიგნიც გამოსცა, სადაც ჯგუფის ყველაზე პოპულარული და ამავე დროს უცნობი ფოტოებია განთავსებული. წელს, როდესაც პოლმა, ჯონმა, ჯორჯმა და რინგომ ერთად დაკვრა დაიწყეს, მსოფლიო ახალი ლეგენდის დაბადების მოწმე გახდა. ლივერპულელმა ბიჭებმა პოპ მუსიკის სამყარო დაიპყრეს. მალე ლენონისა და მაკარტნის კომპოზიციებმა მსოფლიო აამღერა. მიუხედავად იმისა, რომ ბიტლები არსებობდნენ სულ რაღაც, ალბათ 8-9 წელიწადში მაქსიმუმ, ხო? ამ 9 წელიწადში მათ მოასწრეს მთელი ამ ეპოქის შექმნა, რომელიც არასოდეს არ დაიშლება და არასოდეს არ დაინგრევა. ეს იყო გენიალური ჯგუფი, გენიალური მუსიკოსებით. რომელმაც გარდატეხა შეიტანეს საერთოდ თელ მუსიკალურ სამყაროში. პოლ მაკარტნი ყველა დროის ყველაზე წარმატებულ მუსიკოსის შემსრულებლად მიიჩნევა და მისი სახელი გინესის წიგნშიც შეიტანეს. მაკარტნის მუსიკალური კარიერა ოქროს სტატუსის მქონე 60 დისკს და 100 მილიონზე მეტ გაყიდულ ალბომსა და სინგლს ითვლის. ვიცურებ, რომ ჩამოსული იყოს საქართველოში. ეს შევასრულებ ჩემი საზრით, ალბათ ერთ-ერთ ყველაზე საუკეთესო სიმღერას Let It Be. მაგთი კლუბში დღეს ქართველი მუსიკოსები და მელომანები პოლ მაკარტნის იუბილეს აღნიშნავენ. მაკარტნის 70 წლის თავთან დაკავშირებით პოპულარულმა ქართულმა ჯგუფებმა ლეგენდარული ბითლზის რეპერტუარიდან ყველაზე ცნობილი სინგლები შეასრულეს. სწორედ ამ თარიღს დაამთხია ბაკურ სულაკაურის გამომცემლობამ ბიოგრაფიული წიგნების გამოცემა. ეს არის ილუსტრირებული ბიოგრაფიები. გამოიცა ჯერჯერობით მხოლოდ ორი. ბიტლომანია დღესაც გრძელდება, მიუხედავად იმისა, რომ 30 წლის წინ დასრულდა. იწყება ბაკურ სულაკაურის გამომცემლობის მიერ გამოცემული ორი ლეგენდარული ჯგუფის ფოტოების და ბიტლზის ილუსტრირებული ბიოგრაფიების პრეზენტაცია. ბაკურებლებს შორის თინეიჯერი ბიტლომანებიც იყვნენ. მიყვარს ძალიან ბიტლები და რაღაც ადრე უკრავდი რაღაც ეს ბიტლების რეპერტუარი და საღამოზე ქართველმა მუსიკოსებმა როკ ჯგუფ პინკ ფლოიდის ჰიტები შეასრულეს. მელომანები კი, რომლებსაც კარგად ახსოვდათ ლეგენდარული ჯგუფების ისტორიები, წიგნებით დაასაჩუქრეს.